მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ვყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე, რას მოელით კონკრეტული სიტუაციიდან? როგორ განვითარდება მოვლენები? თქვენ წინაშია ორი განსხვავებული კარტი, როგორც ხედავთ, წითელი და ლურჯი. Ეს ლურჯი, ლურჯი ფერის დასტა გვეტყვის წყალქვეშა დინებებზე, ანუ რაზედაც უნდა გაამახვილოთ ყურადღება. Ხოლო წითელი დასტა უფრო სიკეთეებზე და აი რაც არის მოსალოდნელი, მაგალითად აი რაღაცა პოზიტივი, უფრო პოზიტიურ საკითხებზე. Კარგით, მოდით დავიწყოთ ჯერ კარგი ინფორმაციებით. Რას მოელით კონკრეტული სიტუაციიდან? Როგორ განვითარდება მოვლენები? Რას მოელით კონკრეტული სიტუაციიდან? Როგორ განვითარდება მოვლენები? Რას მოელით? Ნახოთ აბა. Კონკრეტული სიტუაციიდან, რაც თქვენ გაქვთ დაგეგმილი. Ეს არის 10-იანი კვერთხები. ტაროს მიხედვით, ხოლო კარტის მიხედვით ეს არის 10-იანი ჯვარი. 10-იანი ჯვარი, რომელიც დაკავშირებულია ფინანსებთან. ხოლო 10-იანი კვერთხები, ეს არის თქვენი ძალისხმევა, რაღაც მიზნისკენ, მიზანსწრაფული თქვენი სწრაფვა, რომ აი მიაღწიოთ იმ თქვენს ჩანაფიქრს. Da, აისრულოთ ის თქვენი ჩანაფიქრი. Რთულია გზა, რთულია გზა. აი შეიძლება ითქვას წელში გაწყვეტამდე. Მაგრამ მაინც გიღირთ და ძალიან ისეთი მიზანდასახული, ესეთი განწყობით მიდიხართ აი ამ თქვენი მიზნისკენ. Ვნახოთ აბა კონკრეტული სიტუაციიდან რას მოელით. Ხო, ნუ პრინციპში მოელით გამარჯვებას და რაღაც კეთილდღეობას. Რაღაცა სიკეთეს, რაღაც სიძლიერეს მოელით. Აი ამ სიტუაციიდან, აი ამ თქვენი ჩანაფიქრიდან. Მოდით ვნახოთ ეს ჩანაფიქრი. ახლა შევეკითხოთ ლურჯ დასტას. Აბა რისი თქმა უნდა, რაც ჩვენ არ ვიცით, აი ამ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. Აბა ვნახოთ რისი თქმა უნდა. Რისი თქმა უნდა, კარტს ამ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. Გასაგებია თქვენ რასაც მოელით, თქვენი გზა, თქვენი ჩანაფიქრი, მაგრამ ახლა შევეკითხოთ ასეთი შეკითხვა. Როგორ ხედავს აი ამ ჩანაფიქრს თქვენთან მიმართებაში? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ჩანაფიქრს თქვენთან მიმართებაში? აქ ჩანს დღის გზა. Არა, არა, უკაცრავად, ეს არის უფრო ღამით, ღამით ხდება რაღაც ესეთი ერთი წამით შევეკითხოთ, აბა მეორე ღამით. ესე იგი, აქ ჩანს მეფის კვერთხები, კვერთხის მეფე უფროსურად. Ღამის გზაზე საუბარი გაქვთ თქვენ. შეიძლება ეს გზაზე არ იყოს, მაგრამ აი რაღაც ისეთ სივრცეში მოხდება თქვენი საუბარი აი ამ პიროვნებასთან. ფინანსურ საკითხებზე, რასაც თქვენ გეგმავთ, აი ამ საკითხებზე საუბარი ჩანს. ეხლა მე მაინტერესებს ასეთი რაღაცა, როგორ გიდგათ ეს პიროვნება თქვენ გვერდით? როგორ გიდგათ ეს პიროვნება თქვენ გვერდით? თქვენ გვერდით, ნახეთ აი აქ როგორ გიდგათ ეს პიროვნება. Ეს პიროვნება დგას თქვენს მიმართ რაღაც დიდი სურვილით, თქვენს მიმართ. Მე არ ვიცი ხო თქვენ ქალბატონი მისმეთ თუ მამაკაცი მისმეთ, ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს ინფორმაცია. ეს არის კვერთხების ტუზი და კვერთხების მეფე, ხო? თვითონ ესე იგი ენერგია არის, ცესხლოვანი ენერგია არის, ენერგიები მოძრაობს აი ამ ინფორმაციაში. Და აქ არის საუბარი რაღაცის მიღწევა, რაღაცის მიღწევა, რაღაცის ჩანაფიქრი და ეს ჩანაფიქრი უფრო ტრიალებს რაღაც ფინანსურ საკითხებთან.
Aba vnahot, am adamianis, ese igi interesit kvens mimart. Am adamianis interesit kvens mimart. Aha, gamoikveta ekhla misi grznobebits. Misi grznobebits gamoikveta kvens mimart. Rogorc etqoba ekhla ugo sheitsvala ragatsa situatsia, vinaidran ak chven gvaqs kvertkhebis tuzi da amovida aget valetis guli. Ესე ეს მამაკაცი თქვენს მიმართ განწყობილია რომანტიულად. რაღაც ისეთი რომანტიული სასიყვარულო ურთიერთობით. ღამის გზაზე ჩანს თქვენი შეხვედრა. შემდეგ რას მოგიტანთ ეს შეხვედრა? ესეც წყალქვეშა დინებებში გადის. ნახოთ შევეკითხოთ რას მოგიტანთ ეს შეხვედრა. ეს არის შვიდიანის მონეტები. Შვიდიანის მონეტები, ეს არის სიტუაცია, როცა თქვენ რაღაც მეტი გინდათ, მეტი აი ამ სიტუაციიდან რომ გამოიტანოთ, რაღაცა მიიღოთ, სარგებელია თუ რაღაც უფრო მეტი ბედნიერება. ყველას უნდა რაღაცა უფრო მეტი ბედნიერება საკუთარი თავისთვის და თქვენც არ ხართ გამონაკლისი, თქვენც ცდილობთ თქვენსას. Რა თქმა უნდა, თქვენც ცდილობთ. Აბა ვნახოთ ახლა რა მოდის ახლა შემდეგ თქვენი განწყობა, აი ამ პიროვნების მიმართ მაინტერესებს მე. ეხლა უკვე შევეკითხოთ აბა წითელ დასტას, რომელიც მოგვაწოდებს სიტუაციის შესახებ. აბა თქვენი გრძნობები აი ამ პიროვნების მიმართ, ნახოთ ეხლა თქვენი განწყობა, გავიგოთ აბა ამ პიროვნების მიმართ. აქ ამოდის შვიდიანის კვერთხები, საუბარი არის, იცით რაზე, აი ისევ რაღაცა სიტუაციის მოგვარებაზე, რაღაცა დიალოგის გზით, თითქოს რაღაცა დაულაგებელი სიტუაცია და ამაზე თქვენ ღელავთ და ცოტა არ იყოს ემოციებიც არის ჩართული. მოდით რას მოგიტანთ ეს სიტუაცია, ვნახოთ აბა. Რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? აქ მამაკაცი კაროლის აგური ჩანს, აქ ეს არის მეფე, მონეტების მეფე. ეს მოიაზრება როგორც, რა ვიცი, მეუღლე. თქვენ წარმოიდგინეთ ეს პიროვნება, შეიძლება თქვენი მეუღლეა, შეიძლება თქვენი მეუღლე, შეიძლება თქვენ ხართ ქორწინებაში. აბა შევხედოთ ეს პიროვნება, ამ პიროვნებას როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში, ვნახოთ აბა. თქვენთან მიმართებაში ეს არის ურთიერთობა, შეიძლება ოჯახური ურთიერთობა. იცით რა, ეს პიროვნება თვითონ ამოვიდა როგორც ქორწინებაში ნამყოფი, აი ასეთი პიროვნება ამოვიდა. Და აი ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობა ამოვიდა, როგორ იცით, სტაბილური კი ბატონო, მაგრამ აი ხან რო დაიძაბება, ხან რო ისევ ერთად ხართ, ხან ისევ რო დაიძაბება და აი ეს მოქმედებს ძალიან თქვენს განწყობაზე. მოკლედ ჩვენ ახლა საუბრობთ ასეთ სიტუაციაზე, რას მოელით ასეთ ამბავზე, რას მოელით კონკრეტული სიტუაციიდან. მოდით ახლა უკვე დავკონკრეტდეთ ჩვენც, რას მოელით კონკრეტული სიტუაციიდან. რას მოელით? ხუთიანის თასები ამოვიდა ჩემო კარგო. თქვენ რატომ ხართ ამ ურთიერთობის მიმართ რაღაც სკეპტიკურად განწყობილი? თქვენ გაქვთ შიში, რომ ეს პიროვნება გავა თქვენგან. ეს არის ნერვიულობით სავსე რაღაცნაირად დაძაბული ურთიერთობა. დიდი სიყვარულია, მაგრამ როგორ იცით, სანერვიულო ურთიერთობა ჩანს. აბა შევხედოთ ეხლა რა წყალქვეშა დინებებია, როგორ ჩანს ამ პიროვნების დარჩენა თუ გასვლა თქვენ ცხოვრებაში. აბა შევხედოთ, როგორ ჩანს ამ პიროვნების დარჩენა თუ გასვლა. აბა შევხედოთ, ამ პიროვნების დარჩენა ჩანს. თქვენ წარმოიდგინეთ რომ აქ ჩანს აი ოჯახის შექმნის სიტუაცია, ასე რომ სანერვიულო თქვენ არაფერი არ გაქვთ. მართალია, აი ესეთი
რომ ვარდი უეკლოდ ვის მოუკრეფია, აი როეთყვიან. Ზუსტად აი ეს ისეთი ურთიერთობა, ვარდი უეკლოდ ვის მოუკრეფია. Მართალია ნერვიულობთ, დაძაბული ხართ, გეშინიათ, ფიქრობთ რომ აწავა თქვენგან, მაგრამ არა ჩემოკარგებო, აი ეს ბოლოს ამოვიდა ათიანის თასები, ათიანის გულები, ტაროში ეს არის ათიანის თასები, ოჯახის შექმნა. Და მოდით აბა ვნახოთ ჩვენს კეთილ წითელ დასტას ისევ შევეკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს ერთად ყოფნის პერსპექტივას. Როგორ ხედავს თქვენს ერთად ყოფნის პერსპექტივას. Აბა შევხედოთ, მოემზადეთ ნებისმიერი ინფორმაციისთვის. Აქ ამოვიდა მონეტების პაჟი, კი ბატონო. Და ამოვიდა მონეტის ტუზი. Ეს არის ასრულება, რაღაც ძალიან კარგ დონეზე, ფინანსური გამართლება ამ ოჯახის შექმნასთან დაკავშირებით. Და მოდით აბა წყალქვეშა დინებებსაც შევეკითხოთ, ოჯახის შექმნასთან დაკავშირებით რამე პრობლემას თუ ხედავს ტარო, ნახოთ, ტარო კი არა, კარტი, პრობლემას თუ ხედავს რამე, რამეს. Აქ ამოვიდა რვიანის კვერთხები. Იცით როგორი სიტუაცია, რაღაც ერთ დონეზია გაჩერებული ეს თქვენი ურთიერთობა, არც იქით მიდის, არც აქეთ, ხო? Აი ეს განერვიულებთ, აი ეს გძაბავთ, რომ რაღაც გაურკვევლობაში ხართ. Მოდით ნახოთ ახლა ისევ წითელ კეთილ დასტას შევეკითხოთ, რომ აი ეს სიტუაციის დაძვრა, სიტუაციის ამოქმედება საით გადაიხრება. Მართალია გამოჩნდა ოჯახის შექმნა, ათიანის გულები, მაგრამ მაინც შევეკითხოთ, ხო? Მოდით აბა სიტუაცია საით გადაიხრება, საით გადაიხრება. აბა ვნახოთ, აი აქ ამოდის, ესე იგი ორიანის კვერთხები. ეს არის სათუო სიტუაცია, სათუო. Აბა ვნახოთ პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის. Თქვენი ერთად ყოფნის ტუზის კვერთხი ამოვიდა. Ტუზის კვერთხი ამოვიდა, აქ ჩანს მიზნის მიღწევა. მიზნის მიღწევა და ვნახოთ აბა. Აჰა, ცხრიანის თასები, თქვენი კმაყოფილება, კი ბატონო. თქვენი კმაყოფილება. ესე იგი, ჩვენ საუბრობდით, ესე იგი, რას მოელით კონკრეტული სიტუაციიდან. Თქვენი ძალისხმევა გამოჩნდა. Გამოჩნდა თქვენი პარტნიორი მამაკაცი, თითქოს თავიდან რაღაცა ფინანსების ინფორმაცია დაიძრა, მაგრამ შემდეგ რომ ამოვიდა აი აქ რაღაც სასიყვარულო ურთიერთობა, უკვე მივხვდი, რომ უკვე რომანტიკულ ურთიერთობაზე იყო საუბარი. Ესე იგი, როგორ განვითარდება მოვლენები? Აი განვითარდება მოვლენები აი ასე, როგორც გითხარით. მოვლენები განვითარდება ისე, როგორც თქვენ გინდათ. Ანუ თქვენი მონდომება, თქვენი სიყვარული, თქვენი სურვილი მიაღწევს, შეგისრულდებათ, ასე რომ ვთქვათ, მოკლედ რომ ვთქვათ, შეგისრულდებათ. მაგრამ რაღაც დიდი ძალისხმევით. დიდი ძალისხმევით. Და ეს არ მოხდება ძალიან ან დღეს, ან ხვალ, არც ერთ კვირაში და არც ორ კვირაში. ამას დასჭირდება რაღაცა პერიოდი, რაღაცა დრო, რომ ეს ყველაფერი განვითარდეს, ეს ყველაფერი მოხდეს. Შედგა პროგრამა კარტისგან, აი ამ ინფორმაციისგან, რამდენადაც როგორც ვიცით, თითოული არკანი, თითოული კარტი შედგება, შეიცავს რაღაც უნიკალურ ინფორმაციას. Შედგა პროგრამა და აი გაწვინებთ ეს როგორ გამოიყურება. Ძალიან ცოტა ყვავებია, ასე ვთქვათ, მიწის ნიშნები. Არის უფრო ცეცხლოვანი ნიშნები, არის წყლის ნიშნები. აი ესეთი სიტუაცია. Უფრო სწორად, კარგი სიტუაცია, მინდა მოგილოცოთ, ვიზეც რეზონირდა ახლა ეს. ის კმაყოფილი უნდა იყოს და კიდევ რა მინდა გითხრათ, იცით, დასკრინეთ ეს. Აი ეს კარტი, ეს გაშლა, მოდით ახლა ამოვარჩევ აქედან ცოტა ისეთ იღბლიან, ძალიან წარმატებულ არკანებს, რომელიც უტყუარი იმუშავებს თქვენთან მიმართებაში, რომ გინდათ. Აი ისეთი,
რომ იმუშაოს, ნახოთ, აქედან რეები ამოვარჩიოთ. Ai eset shades leba. Da danarchens avighet. Ai nahet. Es igi survili. Tveni materialuri ai materialuri ki ara da ai dakmaqopileba ai am survilis dakmaqopileba. Umaglis donezi shesruleba. Da ojaheba, am pirovneba ze, da aik idev survili shesruleba. Ori survili shesruleba amogividat, ori dastidan. Minda gitkhrat, ori dastidan amogividat, ori ori tuzi. Es kidev upro amtkitsebs im informatsias da im programas, rom tkveni survili asruldeba. Ai nakhet. Ეს ორი დასტიდან წითელი და ლურჯი დასტიდან ამოვიდა აი ესეთი სურვილის ასრულება, ტუზის კვერთხები, ტუზის ჯვარი. Შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ ეს ინფორმაცია, რომ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში, თქვენს ჩანაფიქრთან მიმართებაში. Კარგით, გამოხატეთ მადლიერება ამ შვენიერი ინფორმაციის სანაცვლოდ, ეს მადლიერება აუცილებელია, ეს დალაიქება, მოწონება ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ინფორმაციები. Თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით უფრო გაძლიერებული, უფრო შეიარაღებული და გაფრთხილებულიც. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა, ჩემო კარგებო. Ვისაც უნდა ჩემთან დაკავშირება, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, გადახედეთ. Aplicațiile, telefonul este numărit care mi-ți te boli, dar mi-e greu să-mi mesajez de găvșolot pentruis, dar mi-a găsit urât, ce am făcut la băieții niște pădăc argat opna, mama vă